ამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არ ღმერთი. ჩვენ დღევანდელ სახარებაში მოვისმინეთ, რომ უფალი ამბობს: არავინ ანთებსო სანთელსო, რომ იმისთვის, რომ ჭურჭლის ქვეშ დადგას ან საწოლის ქვეშ შედგას, არამედ სასანთლეზე ანთებს, რომ იქ შემავალნი ამ ნათელს ხედავდნენ და გაუნათოს ადამიანებს და დაინახონ საგნები კარგად, არა სანთელს ამისთვის ანთებენ. და შედარებული არის მორწმუნე ადამიანთან სანთელი, რომ აი მაგალითისთვის ვიტყვი ახლა, ერთ-ერთი ადამიანი ეუბნეოდა თავის მოძღვარს, რომ მამაო, მაკურთხეო, რომ თუ სასულიერო პირი ეკითხებოდა მღვდელმთავარს, არ მახსოვს, მაკურთხეო, რომ წავიდეო და აფრიკაში ვიქადაგო ქრისტიანობა. Ну, ისეთ ადამიანებთან ვისა რაღაცა არ ცხოვრობენ ქრისტეს რძულის მიხედვით და შეიძლება ამის გამო კიდევაც მოკლან, არა, ეს ახალი სწავლება შეიტანა, რაღაცას უქადაგებს ახლა. ანუ რაღაცა თითქოს გულანთებულია, რომ წავალ და ახლა იქ ვიქადაგებ და ზათავარ ყველაფრისთვის, მოკლედ. მაგრამ მან უთხრა, მოძღვარმა უთხრა, რომ შენი მეუღლეო, დადისო ტაძარშიო, ეკლესიურად ცხოვრობსო, არაო, შვილებიო, არც ისინიო, ნათესავები რაღაცები, არაო, აბა აფრიკაო, სახში ქონიაო შენ. ჯერო იქ იქადაგე, იქ იქადაგე და მერე დანარჩენი აფრიკა მერე უნდა ეძებო, ესე იგი. აი რატო უთხრა ეს, რომ ეხა ადამიანი აი სიცივიდან რომ შედის, ეხა აციოდა, ხო, სიცივიდან რომ შედის სახლში, რა ცდილობს, რომ თუ კარგად გაყინულია, მივიდეს ბუხართან, რაცას ღუმელი აქ იქ მივიდეს, რაცას, რაც ათბობს მოკლედ სახლში, რომ მივა ამ ბუხართან ახლოს, ამ ბუხრის სითბო ამ ადამიანსაც გადმოედება და ესეც გათბება, ესე არ არის? რატომ მიდის იმ ბუხართან? იმიტომ რომ იქ იცის, ეგულება, რომ გათბება. და თუ ოჯახში ერთი ადამიანი მაინც არის გულმხურვალე და გამთბარი ღვთის სიტყვით, ღვთის მადლით, მასთან ესე იგი მიიჩქარიან, ასე რომ ვთქვათ, მის სიახლოვეს უყვართ ყოფნა, ესე არ არის? და მისი გულმხურვალება და სიტყვა სხვასაც ათბობს, სხვასაც უნათებს სავალ გზას. და თუ ეს ოჯახში ვერ გააკეთა ადამიანმა, რა უნდა იმას მერე აფრიკაში? ეგრე არ არის? ამიტომ ჩვენი მაჩვენებელი, ჩვენი მორწმუნეობისა არის ოჯახი. ოჯახი. აი ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეკლესიურად ცხოვრობთ, კი ბატონო, აღსარებას ვამბობთ, ვეზიარებით. მაგრამ ნაკლებად ვფიქრობთ იმაზე, ოჯახში ნამოქმედარი ესა თუ ის საქციელი როგორ აისახება ჩვენი ოჯახის წევრებს. აქ ქადაგებაში არ იგულისხმება, რომ ადგე და რაღაცეები უთხრა თეორიულად. ქრისტიანობა არ არის რა იცი, ქრისტიანობა არის რა საკეთებ. ანუ ის ცოდნაც შენ პრაქტიკაში უნდა განახორციელო. რაღაცა შეიძლება თეორიულად იცი და ყველას თავზე მოახვიო და მოკლედ, ესე იგი, კარგად ჩამოუყალიბო, რომ აი ეს ესეა, მაგრამ შენ თუ არ აკეთებ იმას, არა აქ უკვე ძალა იმ ნათქვამ სიტყვებს. ამიტომ ქრისტიანობა პრაქტიკულია, შენ რა საკეთებ, ის დაანახო. ბუხარი ხო არ ამბობს, რომ აი ესეთი ცხელი ვარ და არიქა მოდით ჩემთან. ის თვილია, ცხელია და ხალხი გძნობს ამას და მიუახლოვდება, მიუცუცხდება, გათბებია. ამიტომ ამბობს, აი ხა უფრო გასაგები იქნება ჩვენთვის წმინდა სერაფიმ საროველის სიტყვები: იცხოვნეო შენი თავიო და შენს გარშემო ათასები ცხონდებიან. ანუ გიყავი შენ გულმხურვალე, არა სხვების დასანახად იცხო, აქ თეატრი არ არის. სხვების დასანახად იყო ქრისტიანე და ისე მოქმედებდა, რომ აი სხვამ დამინახოს და ესეც მორწმუნე გახდეს. მიზანი ეს არ არის, სხვა გახდეს მორწმუნე. მიზანი არის, რომ ჩვენი სული გადარჩეს. და თუ მე ვცდილობ, რომ ესე იგი ვიზრუნო ჩემ სულზე, ვფიქრობ მარადიულ სასუფეველზეც, ვფიქრობ მარადიულ სატანჯველზეც. და თუ ჩემში ეს ფიქრები არის,
მე შეუძლებელია არ ვიფიქრო იმაზე, რომ დღევანდელი ჩემი ცხოვრება იყოს წმინდა, იყოს ნეობრივათაც გამართული, სულიერათაც მოწესრიგებული, ღვთისნიერი იყოს, ადამიანებთან ურთიერთობა დაალაგებული იყოს. Da მე თუ ვცდილობ, რომ ასეთი ვიყო, არასკვის დასანახად კიდევ ერთხელ ამბობ, არამედ მე მინდა, რომ ასე ვიცხოვრო, იმიტომ რომ მე ჩემი სული მავალია პირველ რიგში, რომ გადავირჩინო, ესე არ არის ყველას თავისი სული ავალია, რომ გადაირჩინოს. Მერე სხვებზეც გიწევს, რა თქმა უნდა, ზრუნვა. Მაგრამ თუ ადამიანი არ ზრუნავს თავის თავზე და უნდა რომ სხვები მოაქციოს ქრისტიანობაზე, ეს თავის თავს ატყუებს, იმიტომ რომ ვერ მოაქციოს. ტყუილი. Თუ ადამიანი იქნება ესეთი ანთებული სანთელივით, რომ სადაც მივა, რომელ საზოგადოებაშიც მივა, პირველ რიგში თავის ოჯახში, თავიდან ეს უნდა დავიწყოთ. Მერე სადაც არ უნდა მივიდეს, სინათლე უნდა შეჰქონდეს, არა მაინც და მაინც ლაპარაკით, არამედ მისი ქცევით. შეიძლება სულაც არ თქვას ადამიანმა, რომ მე მორწმუნე ვარ, მაგრამ ეტყობოდეს, რომ მორწმუნე, იმას თქმა აღარ უნდა. Მაგრამ შეიძლება ადამიანი დილიდან საღამომდე ლაპარაკობდეს, რომ მე მორწმუნე ვარ და სანამ შეეკითხებიან, მანამდეც ამბობდეს. მაგრამ საქციელებში არ ჩანდეს, რომ მორწმუნე. აი, ზოგჯერ ყოფილა ხოლმე შემთხვევა, რომ ადამიანს თავისი ოჯახის წევრები უჩივიან იმის გამო, რომ არ არის ზნეობრივად გამართული. მორწმუნეზე ვამბობ, მორწმუნეს უჩივიან. ახლა ზოგჯერ შეიძლება იმის გამო იყვნენ ოჯახის წევრები, რომ ეს მართლაც მორწმუნეა და ისინი ვერ უგებდნენ ამას. ეს სხვა საკითხია. არა, უბრალოდ აი ეს ვერ იქცევა კარგად. და როგორი მორწმუნეა ისინი ფიქრობენ. Da tu ოჯახის წევრებმაც კი ვერ დაინახეს, რომ ჩვენ მორწმუნე ვართ, ჩვენ საქციელებში ვერ დაინახეს. მაშინ სხვას რა უნდა ვაჩვენოთ? ესე იგი არ ყოფილა. ოჯახზე რატო ამახვილებ ყურადღებას? Da მე კი არა, ეს ჩემი სიტყვებიც არ არის. აი მაგალითად გაბრიელ ეპისკოპოსის ქადაგებებიდან ამომეკითხავს ეს, რომ ყველაზე კარგად ადამიანის სახე ჩანს ოჯახში. ყველაზე პირველი სასწავლებელი ქრისტიანობისა ეს არის ოჯახი. რატომ? იმიტომ რომ სხვა ადამიანებთან ასე თუ ისე მაინც არა ვართ ის, რაც სინამდვილეში ვართ. Და ოჯახში ადამიანს ნაკლები ნიღბები აქვს. უბრალოდ აღარცა აქვს უკვე ნიღაბი. იმდენად ერთმანეთს ახლოს იცნობენ. აი მაგალითად შეიძლება კიდე ითქვას საპატიმროში არა აქვს ადამიანს ნიღბები, იმიტომ რომ იქ ყველა ერთად არის და ადამიანები ერთმანეთს იცნობენ და შეუძლებელია იქ რაღაცა ითვალთმოქცო. იქ გაშიშვლებულია ადამიანის შინაგანი მდგომარეობა და ყველა ხედავს ასეთი ხარ თუ ისეთი ხარ. ოჯახშიც ასეა. ხო, და აი ოჯახის წევრი თუ ხედავს შენს მორწმუნეობას, მაშინ მასაც მოსწონს. შეუძლებელია ადამიანს სწორი ქრისტიანული საქციელი არ მოეწონოს. შეუძლებელი, იმიტომ რომ ერთ-ერთი წმინდანი ამბობს, მე-3 საუკუნის აღარ მახსოვს სამწუხაროდ, ადამიანის სულიო ბუნებით არის ქრისტიანი. ბუნებით არის ქრისტიანი. ხო, ყველა ხომ ერთმა გააჩინა, მნიშვნელობა არ აქვს ის, რომელი სარწმუნოებისაა, რომელი ეროვნებისაა, დიდია, პატარა. ბუნებით მისი სული არის ქრისტიანი და შეუძლებელია აი ესე ქრისტიანულად სულიერად გამართული საქციელი, რომც არ აღიაროს გულის სიღრმეში მაინც რო არ მოსწონდეს შეუძლებელი. გულის სიღრმეში მაინც მას ეს მოსწონს. შეიძლება რაღაცების გამო არ აღიარებს, არ ამბობს რომ ეს კარგია, მაგრამ მან იცის რომ ეს კარგი. მაგრამ თუ სულიერად არ ვართ გამართული, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს ამას? ახლა რას ვიტყვით, რას ვიქადაგებთ, რას უციჩინებთ ადამიანებს? ამიტომ აი რო ჩვენ რო დავწვევით დასაძინებლად, უნდა ვიფიქროთ, რაბა მე შვილებს რო ასე და ასე მოვეკეცი დღეს, ეს როგორ აისახება ჩემი შვილების ცნობიერებაზე? გულში რა დარჩებათ ამით? ჩემს მეუღლეს რო ასე მოვეკეცი, ჩემ მშობლებს რო ასე მოვეკეცი, როგორ არის ნეტა ეს ღვთის წინაშე გამართლებულია? კარგი ამით კარგ მაგალითს აიღებენ თუ პირიქით? და ყოველ დღე თუ ადამიანი ამაზე იფიქრებს, მაშინ ის ნელ-ნელა გამოსწორდება. Da თუ ის რო გამოსწორდება, ანუ ბუხარი რო გათვება ნენელა რა, ის სითბოს ხების სხეულში შეაღწევს და ისინიც გათვებიან სულიერად.
და თუ ეს არ მოხდა, თუ ბუხარი ჩამქრალია, მაშინ სახში წაცილდება. ესე არ არის. აი ღმერთმა მოგვანიწოს ძალა, რომ ჯერ ჩვენ სახში ვიყოთ მაგალითები ჩვენ ოჯახებში და მერე სხვებიც დაინახავენ ამას და ჩვენი სული გადარჩება პირველ რიგში, რაც არის ყველაზე მთავარი. გალოცილები და გახარებულები გამყოფთ.